მემომერია დიდი სურვილი დავწერო ჩემი ბიოგრაფია. პირობას გიდებთ არ ვიქნები ორიგინალური, ვეცდები ვიყო მორიდებული ზედმიწევნით და თავდაბალი. საუკეთესო ჩემთვისებებს მიეკუთვნება და მის შესახებ მე თვითონ ვიტყვი 2-3 სიტყვას. არავყოფილვარ არასოდეს რეპორტიორად, არავყოფილვარ ასოთა მწყობი, არ განმიცდი ასოების ლაქის სუნის და ახლად გამოსულ გაზეთების არომატი. არც დიდ ქუჩებში მიმუშავია ფეხსაცმლის მწმენდავად. წარმოიდგინეთ, აფრიკაშიც კი არავყოფილვარ და ლომიც კი არ მომიკლავს და ამის შემდეგ ალბათ აღარც გაგიკვირდებათ, რომ არ მყოლია მეგობარი, არც კონდუქტორი, არც შოფერი, არც ლოთი, არც ფოთი, არც ჯიბგირი, არც ქურდი, არც ზანგი, არც კომუნისტი, არც სომეხი, არც რუსი, არც დანტე, არც უაიტმენი, არც ტოლსტოი. მიყვარდა მხოლოდ ბედის წყობა, როგორც ერთობა კაცისა და ბუნების ყველა კანონების. მიყვარდა მეფე ოიდიპოს თავისი ბნებით, თავისი ბედით, დანიის პრინცი სამლეტის ყველა სისუსტეები და ჩაილდ ჰაროლდის მოწყენილობა. მიყვარდა ნაპოლეონი თავისი პოზით, მიყვარდა ჰიტლერი თავისი სიგიჟით და მიყვარს ლენინი, რატომ არ ვიცი. მიყვარს მწვანე ბალახი თავისი სიჩუმით და კაცი თავისი ნერვიული ხმით. წინასწარ მეტყველში მიყვარს მისი კაცური ტანჯვა და არა მისი წინასწარ ჭვრეტა. კაცში არ მიყვარს თავდაბლობა, ძაღლში კი ის, რომ ყეფა არ იცის, მე ვიცი. ცოცხალ სამყაროს აქვს ორი ხმა, კაცის და მხეცის. ორუსთაველო, მესხო მელექსევ, ერთიანი მსოფლიოს პირველო პოეტო, ჩემო სამშობლო საქართველო, მცხოვრებო ცხოვრებით მთელი მსოფლიოსი, დიდო სამყარო, რატომ გარიყე ის, ვინც ყველაზე მეტად ცხოვრობ შენით, გრძნობს შენ თავს, გამოხატავს შენ მღერის შენზე, გრძნობებზე, ომში ვაჟკაცობაზე, სიყვარულზე, მეგობრობაზე, ბრძოლაში მშვიდობაზე, მღერის ისე, რომ მხოლოდ სოფოკლე და შექსპირი იყვნენ ღირსი ქართველობის. უბედის წერა, უსამართლო თუ სამართლიანო? რატომ ტოვებ ჩრდილში ყოველთვის რუსთაველს და საქართველოს? რატომ? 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 ხომ არ გეშინია შენი თავის? აქ არის ყველაზე მეტი პრანჭია, ყველაზე მეტი უსაქმური, ყველაზე მეტი მშიშარა. აქ არ არის კონტრასტი, აქ არიან მხდალები და ნახდები, აქ არიან არტისტები ცხოვრებაში, ვიღბლოები ნამდვილ სცენაზე, აქ არიან უხმო მომღერლები. დამარეთ, დამარეთ.